გამარჯობათ, დღეს მაქვს iPhone 6, რომელზეც არის შესაცვლელი შუშა. ყველაფერი უმუშავებს, დისპლეიც კარგია. ეხლა უნდა მოვხსნათ ეკრანი. როგორც ჩანს, მანამდე ვისაც ამ ეკრანზე რამე გამოუცვლია, აქ ეს არის ჩასმული არასწორად. ეს უნდა იყოს ქვედა მხარეს. აქ შურუპებიც არა აქვს. სამი შურუპი დაუშვით მხოლოდ. ერთი აქ, ერთი აქ, ერთი აქ. კი უნდა იყოს ამეებშიც. კუთხეებშიც უნდა იყოს შურუპები, მაგრამ არ არის. დავშალოთ ეს. ყველაფერი მოხსნილი არის. ჩავრთოთ ეს. მოიცა შეერთებული არ მაქვს. ჩავრთოთ. და უნდა დაველოდოთ სანამ გაცხელდება. ეს აპარატი გაცხელდა. ეხლა ვდებთ მოსაკ. გადამოწევით, მიხვდებით გაცხელდა თუ არა. როგორც ჩანს, გაცხელდა. ვიღებთ ესე დანას და ვუჭირით აი აქ გვერდებს, ისე რომ ეკრანს არ შეეხოთ. ეხლა ავხსნათ დისპლეი. ხა იქნება ხმაური. ეცადეთ რომ ზუსტად შეხვიდეთ ეკრანის შიგნით. ეხლა უნდა გავასუფთავოთ დისპლეი. ვიღებთ ამ ხსნარს. ჯერ კიდევ არის გასასუფთავებელი, მაგრამ უმეტესწილად წებუ მოიხსნა. და მანამდე კიდე შევამოწმოთ ჩაერთვება თუ არა. ირთვება ჩვეულებრივად მუშაობს. კიდე გავწმინდოთ. ეკრანი გაწმენდილია, ამიტომ ვაწყობთ.
ეკრანი არის მოთავსებული შიგნით, ამას უნდა დაველოდოთ სადღაც 15 წუთი და ამის მერე უკვე ვდებთ ვაკუუმში. ამ აპარატში ეკრანს ვდებთ აქ, შიგნით შევდებთ, ჩართავთ ამ აპარატს, თვითონვე გათიშავს, როცა იქნება საჭირო და ეგ არის. ეკრანი იქნება გაკეთებული. რაც შეეხება ეკრანის დაყენებაზე უკვე ტელეფონზე, ნახეთ სხვა ვიდეოები და გამოიწერეთ არ.